ეს მემორიალი ეს არის გმირთა მემორიალი მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა მემორიალი 1970-იან წლებში იქნა აშენებული და თითქმის მთელი თელავიდან ჩანს. თუმცა ხაზი მინდა გაუსვა იმ გარემოებას, რომ საბჭოთა კავშირში ამ პერიოდში უკვე ყველაფერს უხარისხო დაშენებდნენ და ესეც უხარისხო დაშენდა და თითქმის შუაზე არის გაპობილი. დღეს 9 მაისია ფაშიზმზე გამარჯვების დღე. 1945 წლის 8 მაისს გერმანიის მიერ კაპიტულაციის გამოცხადების შემდეგ მეორე მსოფლიო ომი დასრულდა. 9 მაისი კი ფაშიზმზე გამარჯვების დღედ გამოცხადდა. მეორე მსოფლიო ომმა საქართველოზე უმძიმესი კვალი დატოვა. ჩვენმა ქვეყანამ 300,000-მდე ჯარისკაცი დაკარგა. როგორც ისტორიკოსმა თენგიზ სიმაშვილმა ახალ ამბებთან განაცხადა, თელავის რაიონიდან 12,000 ჯარისკაცზე მეტი ომში საბრძოლველად წავიდა. აქედან კი 4000 მებრძოლზე მეტმა სამშობლოში დაბრუნება ვერ შეძლო. დღევანდელ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არამარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს ისტორიისთვის. 1945 წლის 8 მაისს გერმანიამ გამოაცხადა უსიტყვო კაპიტულაცია. აი სწორედ იმ დღეს დამთავრდა ფაშიზმის, ასე ვთქვათ, მსოფლიოში გავრცელების ყველანაირი საშიშროება. გერმანული ფაშიზმი, რომელმაც მსოფლიოს მოუტანა 1000 უბედურება და 20 მილიონამდე მსხვერპლი მხოლოდ საბჭოთა კავშირში, ძალიან ცუდად მოქმედებდა და იმოქმედა საქართველოს გენოფონდზეც. საქმე იმაშია, რომ მხოლოდ თელავის რაიონიდან 12,000-ზე მეტი ჯარისკაცი წავიდა. რომ ავიღოთ პროცენტულად, დაახლოებით ეს იყო ზდასრული მოსახლეობის 80%-ამდე, რომელთაგან მხოლოდ თელავის რაიონიდან 4,000-ზე მეტი დარჩა ბრძოლის ველზე. მთლიანად საქართველოდან კი 700,000 ჯარისკაცი იქნა გაწვეული, მათგან 300,000-ზე მეტი ბრძოლის ველზე დაეცა. ჩემთვის ამ დღეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ გერმანული ფაშიზმი დამარცხდა და იმედი მაქვს, რომ ფაშიზმის მსგავსი იდეოლოგიები მთელ მსოფლიოში იქნება დამარცხებული მომავალშიც. ფაშიზმი იდეოლოგიაა, რომელიც ადამიანს არ განიხილავს თავისუფალ და დამოუკიდებელ არსებად. ამ იდეოლოგიის თანახმად ადამიანი ერის, რასის საკუთრებაა და მისი ცხოვრების წესი, გადაწყვეტილებები, არჩევანი სრულთან კვადრაში უნდა იყოს საერთო ინტერესებთან. წინააღმდეგ შემთხვევაში ის ერის და რასის მტერია. სწორედ აღნიშნულ მიდგომებზე გაამახვილა ყურადღება სამოქალაქო აქტივისტმა გიორგი ბეჟანიშვილმა. მისი თქმით, დღევანდელი ჩვენი თავისუფლება სწორედ იმ ადამიანების სულისკვეთებასა და თავგანწირვაზე გადის, რომლებიც წლების წინ ფაშისტურ იდეოლოგიას ღიად დაუპირისპირდნენ. ფაშიზმი არის ფაქტიურად გასული საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სენი რა, როდესაც ადამიანები რაღაც კონკრეტული იდეოლოგიის გამო გახდნენ მკვლელები რა და ანუ ადამიანებს პირდაპირ გამორჩეულად იმის გამო რომ ისინი რაღაცა განსხვავებულ ეროვნებას წარმოადგენდნენ თქვათ რაღაც არ ვიცი განსხვავებული იერი ჰქონდათ თუნდაც თმისფერი ჰქონდათ ამის გამო კლავდნენ ადამიანებს და უამრავი ხო მილიონობით ადამიანი იმსხვერპლეს იმის გამო რომ ხელოვნურად ცდილობდნენ რაღაცა რასის შექმნას რომელიც ფაქტიურად არ არსებობდა ხო და ანუ აი ესეთი გადახრილი ულტრა მემარჯვენე იდეოლოგია ყოველთვის არის საშინელება ჩვენი პლანეტისთვის. აი ესეთი ჯგუფები ზოგადად საზოგადოებას უქმნის საფრთხეს რა და ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს. პლუს მადლიერები უნდა ვიყოთ ჩვენი პაპების, დიდი პაპების და ბებიების, რომ მათ იბრძოლეს იმ უსაფრთხოებისთვის და იმ კომფორტისთვის, რაშიც ახლა ჩვენ ცხოვრობთ, ხო? იმიტომ რომ მაშინ რომ გაემარჯვა ჰიტლერს, ჩვენ ახლა ესე ვერ ვიდგებოდით და ვერ ვისაუბრებდით თავისუფლად და ერთმა უწყის რა კატასტროფას მივიგებდით საბოლოო ჯამში. წლების განმავლობაში ამ დღეს ვეტერანები და საზოგადოების წარმომადგენლები მეორე მსოფლიო ომში დაღუპულ გმირთა ხსოვნას ყვავილებით მიაგებენ პატივს. დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ახალ ამბებთან განაცხადეს, რომ 9 მაისი როგორც ქართულ, ასევე მსოფლიო ისტორიაში განსაკუთრებული თარიღია. თელავის მუნიციპალიტეტის მერის ლევან ანდრიაშვილის თქმით, მუნიციპალიტეტის მასშტაბით მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს მერია ერთჯერადად ფულად დანამატს გადასცემს. დღეს 9 მაისია, მოვედით მემორიალთან, სადაც პატივი მივაკეთ მეორე მსოფლიო ომში დაღუპულ გმირებს. იცით, რომ საქართველოდანაც უამრავი ადამიანი იყო წასული ბრძოლაში და უამრავმა ადამიანმა თავი შეწირა თავისი სამშობლოს კეთილდღეობას და უკეთეს მომავალს. მოვედით რათა დღეს პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას და გამოხატოთ ჩვენი პატივისცემა. თელავის მუნიციპალიტეტში ამჟამად რამოდენიმე ადამიანი არის, ვინც მონაწილეობას იღებდა მეორე მსოფლიო ომში და მინდა მათ ჯანმრთელობა და ბედნიერი ცხოვრება უსურვოთ.
мерия рогорц инатлебши асево цэлсац ухурадгебот ардатовებს ам адамიანებს матвис გამოყოფილი არის ფულადი დახმარება და რა თქმა უნდა ყურადღებას მივაქცევთ ამ ადამიანებს იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ჩვენი царსული და ჩვენი მომავალი დღევანდელ დღეს ჩვენ პატივი მივაგეთ და მათხოვნას ვინც გარდაიცვალა დიცამულო ომში მათმა ყვაწმა მათმა სიცოცხლემ მოიტანა მშვიდობა მსოფლიოში და კაცობრიობამ პრაქტიკულად გამოიმარჯვა ბოროტებაზე განსაკუთრებით როცა ამ დღეს ჩვენს ვეტერანებს ჩვენს ვირფას ვეტერანებს და ასევე ჩვენ გამოხატავთ ჩვენს ქედის მოხრას მათი სულების წინაშე ვინც გარდაცვლილები არიან იმიტომ რომ საქართველოს ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ ბრძოლაში საქართველოს დაახლოებით 300,000 რჩეული ადამიანი დაკარგა ამ ბრძოლაში თუმცა მსოფლიო დაისტოპლიოში დაისადგურა მშვიდობამ ეს იყო უმთავრესი რამ. ქვეყნის მასშტაბით დღეს ფაშიზმზე გამარჯვების 77 წლისთავი აღინიშნება. როგორც ცნობილია, ფაშიზმი უკიდურესი მემარჯვენე ექსტრემისტული პოლიტიკური იდეოლოგია, რომელიც მეოცე საუკუნის დასაწყისში იტალიაში აღმოცენდა. 1919 წელს ბენიტო მუსოლინიმ ფაშისტური პარტია დააარსა. 1921 წელს კი სათავეში მოხვდა. შემდგომ იდეოლოგია გერმანიაში, ესპანეთში, პორტუგალიასა და რუმინეთში გავრცელდა.